დღეს გადრინის და გოდოთ ვექტორის ბრძოლა. წავალ კრიპერს ვეტყვი. კრიპერ! კრიპერ! სადაა ეს? კრიპერ! კრიპერ! არ მოდის? სად წავიდა მართლა ეს გიჟი? კრიპერ, სად ხარ? მოდი! ო, მე მიჯოხი ზორ მოც. სანამ ბებია შენია. მოდი. ხო გახსოვს დღეს გოდოთ ვექტორის და გადრინის ბრძოლა და უნდა უყუროთ და დავეხმაროთ. გავიგე ახლა შენ ბრძნულ აზრებს ნუ გამოთქვამ. მე ძალიან კარგად მახსოვს. ხო, არ დაგავიწყდე სიცოდე. უნდა შევძლოთ რომ გოდოთ ვექტორს მოვუგოთ. ჰა გავიგე. კაი, აბა რა ვშვებით მანამდე? რო 1 საათი კი არის, სანამ ის ბრძოლა დაიწყება და წამო რამე დავულიოთ ან ბის გავუაროთ. ბის არა, იმას გავუაროთ კიდე. ბიმ თქვა რომ მამაჩემთან ერთად კახეთში მივდივარო. ეხა ეს დაეწრება მაგის ბრძოლას? როვი მეთქი წამოვიდეს თქო ნახოს თქო. ბიჭ შენ ხო გაქვს კუბის ძალები? ხო გაქვს ხო და მოკლედ გამოიყენე და თან გადრინი უსამართლოდ იქცევა. იმასაც ყავს ბევრი ვიღაც. ვიცი ხო? ესწრებიან იმათაც. ვინ ესწრება? ვინ და მაყურებლები და უნდა შევაჩეროთ. რა უნდა შევაჩეროთ, კაცო, უნდა მოვუგოთ. აა უნდა მოვუგოთ? კაი, წამო წავიდეთ. კაი, მოდი. ეხა არ უნდა ბევრი ტლიკინი მაგას. წამო. აი მგონი ეხ გოდოთ ვექტორს ვხედავ იქ და ბიჭო მანამდე დავვლიოთ ხო წამო ჩემ სახლში აგერ გვერდითაა. აქ უნდა იბრძოლონ შენ გიჟი ხო არა ხარ? არა აქ კი უნდა იბრძოლონ წამოდი თქო წყალი დავლიოთ ან რამე ეგეთი რომ იქ წასვლისას ვჭამოთ ან დავლიოთ რამე. კაი, no problem. წამო მაინც გოდოთ ვექტორი მოდის მგონი. ო აბა სადაა სადაა? ყველაფერს ნუ იჯერებ ბიჭო. ლოვი. ო მართლა მოვიდა ბიჭო. გამარჯობა ბიჭო, იმის რამე ხო არ ეშლება, მე სამყაროს მანიპულაცია შემილია, გაიგეთ? ჰა, ოღონდ ეს არა რა. ოღონდ ეგ არ თქვა მეორეჯერ რა. კარგი, აბა რა შვებით? მოკლედ პირველ რიგში ასეთი გეგმა მაქვს. გადრინი არ იქნება მარტო, ვიღაცეებთან ერთად იქნება და აკონტროლებს იმათ. ამიტომაც თქვენის დახმარებით უნდა წამომყვეთ. თქვენ ხო გაქვთ კუბის ძალები? კი, აქვს კრიპერს. ხო და ამიტომაც თქვენი დახმარება მჭირდება. რათა ის იმ არასწორ არსებებს ბოლო მოვუღოთ და ვებრძოლოთ. კაი, წავედი, მე გავემზადე. კაი და რაში ემზადები? შენ ხო გაქვს, შენ ხო ძალიან ძლიერი ხარ. ჰა? ბიჭო, მორჩი ხოლო? ძლიერი კი არის, მაგრამ ის ვიღაცა ბევრ ძლიერებ გადრინი ძალიან ბევრ ვიღაცასთან არის და ჩვენ ორნი ვართ. ის კიდე ბევრნი არიან. ვახ, ჩემი კაი. შენი კაი არა ისე კიდე. მოვერევით ის. ძალიან მარტივი ტიპია ეგა. მარტივი არა ისა, იცი რა არის, ბირჟა ვიკობდა ადრე. ჰა და რა ბირჟა ვიკობდა ვცემ. ისე მაგაზე ფიქრის დრო არც არის. რაზე ფიქრის დრო? ვინ მოერევა? კარგი ბიჭებო, მე წავედი და თქვენ მოემზადეთ, რომ იმათ შევხვდეთ, ხო? ცოტა ჭკვიანები ხო უნდა იყოთ, არა რაღაცა ხო უნდა შეგეძლოთ. შეგვიძლია მერე ვინ იძახეს, რომ სუსტები ვართ. წავედი მე. იმას ვაჩვენებ სეირზე. რას ბლატაობს, ე? კოი მორჩი მაგაზე ფიქრის დრო ნამდვილად არ არის. კაი ჰა, კაი ჰა. იყოს ჯანდაბას. და იქ ვქნოთ. წამო აი ესაა სკოლა. ვა შვილო? მამო! აბა რა ხარ, ჩავყაროთ? კაი თუ რამეა ჩასაყრელი დამელოდე რა. კაი, კაი, მე მერე მოვწევ. ვა, ჩემი კაი. ბიჭო, რა ვქნათ, კარგი. ყველაფერი მესმის, მაგრამ მაგას უნდა მთელი სამყარო ხელში დაიჭიროს. ნუ გეშინია, მეც ვიქნები თქვენთან ერთად და დაგეხმარები, თუ რამე და ძალა გაგითავ და გადმოგცემ. ო, მამა, ჯიგარი ადამიანი ხარ. ჰა, ნუ გეშინია შვილო, მე შენ გვერდზე ვარ. აუ, ნეტავი მამაჩემიც ეგეთი იყოს, სულ გდია გიჟივით. შვილო, არა უშავს, ნუ იდარდებ. მე შენს დაგეხმარები. კაი, ძალიან დიდი მადლობა რა. ეხა აქედან მოусვი და მოწიე. შვილო, წესიერად ილაპარაკე, შენ ჩემი შვილის ძმაკაცი ხარ. ხო მერე რა? წადი რა გაიარე. მე და დავლევო დალიე, თუ გინდა დალევ. წამოკრიპეს ჩვენ გავიდეთ. მიდი, მიდი, შენ იმასთან ერთად, დათასთან ერთად. კარგი, კარგი. ბიჭო, ჩვენ რა მოვახერხოთ? ბიჭო, სოფლის გასასვლელთან, ჩვენი სოფლის განჯის დასტის გასასვლელთან იბრძოლებენ და მოკლედ იქაა რა, მოხვეულშია და ჩაიცუცქებიან. რა ჩაიცუცქებიან, ბიჟავიკები კი არ არიან, შენ დებილი ხო არა ხარ? აი ესა, ჩუმად, ჩუმად. აქ იქნებიან. შვილო, მოდი აბა, მე აქ ვარ და თუ რამეა, ჩემი ძალა მოგეცემა. ბიჭ, არა და იმასაც აქ. იმასაც არა აქვს. ვის? აი გადრინს, ხო ძალიან ძლიერი ძალა აქვს. ბიჭო, თან მოერევა ჩემი კაი. სუსტი კი არაა ეს. იმდენ ადამიანს აკონტროლებს, ჩვენ სამნი ვართ, რა უნდა ვუქნათ? თან ის ჯადოქრებს აკონტროლებს, ჩემი კაი. ნუ გეშინიო ზარმაცო, ყველაფერი კარგად იქნება. აბა მოვედი ბავშვებო, თქვენ აქ დამხვდით. ოღონდ გაიწიეთ, იმან არ დაგინახოთ, თორე ეგრევე მოკლავთ. კაი, კაი. აბა. კარგი, აბა რა გინდოდა? მომახვედი ჩემთან. ხო და ახლა ნამდვილ სიგიჟეს განიცდი, ბიჭო, გაიგე? მე აქ ამისთვის არ მოვსულვარ. აქ იმისთვის მოვედი, რომ უსამართლობას ბოლო მოვუღო. მოკლედ, გამიგე? ასეთი მარტივად არაა საქმე. შე პატარა ბუსკვერცხა ბომბა შე. აზრი ყველაფერი შეიცვალა, ბიჭო. ნუ გგონია რომ მარტო შენ ხარ ყველაზე ძლიერი ადამიანი, გაიგე ბიჭო? ხო და ამიტომაც მე მინდა რომ სიმართლის წერტილი დაუსვა და ბოლო მოვუღო, გამიგე? ეს ყველაფერი ასე მარტივად არ დასრულდება. მე შენი სათამაშო არა ვარ. ამიტომაც დღეს შენ სიკვდილს იმსახურებ. ია! ია! რა შვები? რა შვები? არა! ია! ხო გითხარი ბიჭო, უნდა დამნებდე თქო, სანამ ჩემთან რამეს გააკეთებ თქო. ან მოგემზადებინა. ამიტომაც სეირს მოგიღებ. ხო და ასე. შენ გონია ყველაფერი ესე მარტივად დასრულდება, შექლებო შე. ერთ წამში მოკლავ. ბავშვებო, გამოსცით, ბავშვებო! სრულ ძალას იყენებს, ბავშვებო, სად ხართ? აქ ვართ, აქ! ბიჭო, კრიპერ! მოდი გამოვიდეთ. დროა უკვე. დროა, დროა. მიდი კრიპერ, ეს ის დროა, როცა არ უნდა დამშვიდე და არ უნდა დანებდე. თქვენ ვინა ხართ ბიჭო ესენი? ორი წლის ბავშვები ხართ, გადი აქედან ბიჭო. შენ ერთი გადიც. მერე კიდე ეგრე ნუ მელაპარაკები. გამიგე? კრიპერ ეს ის დროა. კარგი, აბა რა? ეს ჩვენი სამყაროა, რატომ ემყება ამას? ყველაფერს სამართლიანობას წერტილი უნდა დაუსვათ. მე კრიპერი ვარ და ეხლა ბიჭო. გამიგე? მე კრიპერი ვარ ბიჭო.. მიდი კრიპერ! შენ შეგიძლია. ეს რა არის? ეს ისაა, რასაც უნდა ხედავდე. კრიპერი ვარ და ეხლა ჩუდი დედისა რა დაიწერეს ბიჭო ხო. აა, რა შვები, აა! ყოჩაღ. იო, მე კრიპერი ვარ და რა ხდება? ძალიან დიდი მადლობა კრიპერ. შენ დამეხმარე. ოპა, რა უქნა? ჩემი კაი ტიპი ათრია ცოცხივით. ნუ მაგარი კაი. შენ ხარ მაგარი, თო რა უქენი ჩემი კაი. მოკედ აბა რა შვებით? ძალიან დიდი მადლობა ბიჭებო. მე თქვენგან ამას არ ველოდი. თქვენ ნამდვილი მეგობრები ხართ. ამიტომაც, აწი, ერთ ძალად შევიკრებით და ერთ მუშტად. ხო და ასე. ყველაფერი ასე მარტივი არაა ბიჭებო. წამოდით. ოპა, ანუ ესეა, ხო დასრულდა. დიახ. ვახ, კაია. წავალ მე ეხა ვუყურებ თამაშს. ოპა, რა უქნა ტიპმა, ჩემი კაი.